America შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა სირიაში რუსული ვერტმფრენების საკითხი დააზუსტა. Შტატებში აცხადებენ, რომ საქმე ბაშარ ასადის რეჟიმისადმი ახალი ვერტმფრენების მიწოდებას არ ეხება. Მათი თქმით, რუსეთი მიწოდებული ძველი ვერტმფრენების რემონტს უზრუნველყოფს. Შტატების აღნიშნულ განცხადებას წინ უძღოდა შტატების სახელმწიფო მდივნი ჰილარი კლინტონისა და რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის ბრალდებები სირიისთვის იარაღის მიწოდების შესახებ. Ქვეყანაში კი სიტუაცია კვლავ დაძაბულია, ყოველდღიურად ვრცელდება ინფორმაციები შეტაკებებისა და დაღუპულების შესახებ. Სირიის სამოქალაქო ომს ყოველდღიურად ათობით უდანაშაულო ადამიანი ეწირება.